გურჯაანის კულტურის ცენტრმა ცნობილი პიანისტის, მომღერლისა და ოქროს დისკის პრემიის მფლობელის ეკა კვალიაშვილის შემოქმედებითი საღამოს უმასპინძლა. კახეთის სამხარეო ადმინისტრაციის კულტურის სამსახურის ხელმძღვანელის ლეილა ლეგაშვილის განცხადებით, მომღერალი ქართულ საზოგადოებაში უდიდესი სიყვარულითა და პოპულარობით სარგებლობს, რაც ღონისძიებამაც დაადასტურა. საღამოზე შესრულებული იყო ფოლკლორული ჯაზის, რომანსისა და ქალაქური ჟანრის მელოდიები. მოხარული ვარ, რა თქმა უნდა, რომ ჩავრთეთ ამ ტურნეში, აუცილებლად გვინდოდა რომ ყოფილიყო გურჯაანი, გუშინ საგარეჯოში ვიყავით, მანამდე მცხეთით დავიწყეთ და მოკლედ ესე საქართველოში დავდივართ და ვამხიარულებთ და ვაბედნიერებთ და ჩვენც ვბედნიერდებით. ეკა კვალიაშვილი გახლავთ ძალიან აკადემიური მომღერალი. სადაც არის ეკა, იქ არის გემოვნებიანი მუსიკა. ძალიან ძნელად აღწევენ მომღერლები, რომ იყვნენ სახალხო მომღერლები და ეკა უყვარს ყველა თაობის მსმენელს. მას ჰქონდა არაჩვეულებრივი კონცერტი ფილარმონიაში. აი სრული ფურორი მოახდინა მისმა დაწერილმა სიმღერამ. აი მარტო მომღერალი არ არის, ის არის არაჩვეულებრივი სიმღერების ავტორი. და ჩემთვის აი ძალიან დიდი პატივია, რომ ის მე ჩემი მეგობარია და ყველა მისი წარმატება ძალიან მიხარია. და ძალიან დიდ კმაყოფილებას გამოვთქვავ იმის გამო, რომ აი მისი კონცერტები იგეგმება. და ვინც ვერ შეძლო ფილარმონიაში დასწრება, ვერ გადაადგილდა, მას აქვს საშუალება, რომ უშუალოდ მოისმინოს ეს გენიალური მომღერალი. მე ძალიან მიყვარს ეკა და გიყვარდეთ ეკა, იმიტომ რომ ეს არის ძალიან დიდი ხელოვანი.